რაო? რა არის ატომი? ა, ვეთანხმები, ბ, არ ვეთანხმები. რა? გაიოს. გაიოს. ხო, რა იყო? პირველში რა შემოხაზე? ვეთანხმები. რას ეთანხმები? ატომს. ბიჭო, კითხვა არის ატომი რა არისო და რას ეთანხმები? წყნაური იყოს თქო. კაი, მეორე კითხვა ვნახოთ, აბა. ამას მერე მოუბრუნდები. ესე იგი რაო? ორი ჩიტი მიფრინავდა. ერთი განსაკუთრებით. ა, ვეთანხმები, ბ, არ ვეთანხმები, შეკხვა რა ხდა მან? გაიოს. ხო, მეორეში რა ჩაწერე? ვეთანხმები. ნუ გადავრიე ბიჭო, რას ეთანხმები? რა უბედურებაა ბიჭო, ეს რა კითხვებია? ეს ნახეთ ვაფშე. ტყიდან გამორბის კამეჩი, შავია რასერჩი. ა, ვეთანხმები, ბ, არ ვეთანხმები, რა გავიგო? მან ვეთანხმები იქნება მომენტე, შავი როა მაგის გამო ხო არ გაუტრაკებ კამეჩს. წყნაური იყოს თქო ვის უთხარი მე. ახლავე ადექით თქვენ ოთხნი და გაეთრიეთ ჩემი ოთახიდან. თქვენ საქციელზე დაფიქრდით ფოიეში. ეს ჩემდე გაკვეთილზე აგანაზღაურები.